მეექვსე სავარჯიშო ძალიან მარტივი არის, გვეუბნება რომ უნდა გავავსოთ ქვედა ხაზი ბურთებით. აქ გვაქვს მხოლოდ ერთი სამყარო და დავწეროთ ამისათვის ახლა კოდი while front is clear. ანუ სანამ წინ გაქვს თავისუფალი დადე ბურთი ball და movie. როდესაც ბოლო წერტილზე მივა, წინ გზა აღარ აქვს თავისუფალი, აღარც ბურთს დადებს, აღარც წინ წავა. ამიტომ ვალ ციკლის დასრულების შემდეგ გვინდა 1 ფუტ ბოლ ისევ. Reset run. კარელმა დადო მთელ სამყაროზე ბურთები და ახლა უნდა დაბრუნდეს საწყის პოზიციაზე. მობრუნდეს უკან. და სანამ წინ გზა აქვს თავისუფალი, წავიდეს წინ და ბოლოს მობრუნდეს უკან. Ano, while front is clear, move. Holo როდესაც წინ გზა აღარ იქნება თავისუფალი, while ციკლის დასრულების შემდეგ გააკეთოს უკან მობრუნება, ანუ turn around it. Reset run. Დადო და დაბრუნდა. შეგვიძლია დავასაბმითოთ.